Zurabaz mai parashvili Evropis saçadro ko kavshiris prezidentia sarchevno qriloba Norvegiyashi gaimarta. Kartvelma saertashoriso dido statma saprezidento archevnebshi bulgareli Silvio Danailovi daamartsqa, romelits am posts 2010 tsilidan ikavebda. Evropis saçadro ko kavshiris kartvel prezidents Otar Georgadze esaubra, romelits gverteba ghietershi. Diye ki Avrupa İstatistik Kavşiri'si Prezidenti Spots Mondeno 4 yılız Ganvalo Başı Sayırtaşı Orisi Dido Stati Kartveli Zura Bazmayı Parşuraşveli Dayı Kavis Mugak Senebat Sarçevne Procedura Norvegiyis Kalak Tromsoşi Gushin Gaimarta Darat Komunda Kartveli Sayırtaşı Orisi Dido Stati Rogorsko Gitkarit Prezidenti Spots Soret Gey Dani Kavis Çoğun Kokşi Sedzel Lobarom Spida Pireteriş Çavrtot Norvegiye Konkretlot Kalaki Tromso Vaton Zura Mugak Salmavi Didi Mad Lobarom Gamo Nahitro Çoğun Tasasa Obrot Pilo Lirikşi Gilocavt Slum Kardaçeres Evropis Federaciyebis Baton Zurab, ratka onda telema orbal zainteresebs, ra iko gadam tskoeti ushualot gushindel archevnebze, ra upiratesoba konda tkuen Silvio Danailotan mimartebashi. Chems pirita leitmotivat iqo ro auchelbat chven viknebit zalyan transparentuli, problema imisa ro nebismierma federatsiam nakhos tu rogor imarteba shignidan chveni organizatsia, aravitari problema ar ikneba, chven qolasva chvenebs chven momoval გეგმებს კონტრაქტებს და ასე შემდეგ ასე შემდეგ. მეორე მთავარი მომენტი იყო რომ ჩვენ შევქმნით კომისიები რომელიც დღემდე არ არსებობდა ევროპის კავშირში. ეს არის კომისიები რომლებმაც უნდა იმუშაონ და რაც მთავარია ჩვენ კომისიებს გადავცემთ ავტორიზაციას რომ ჩემოიტანონ წინადადებები და არა ისე რომ პრეზიდენტმა მიიღოს გადაწყვეტილებები ვინც ადიქნება არბიტრი ვინც ადიქნება აპელაციო კომიტეტი ვის ექნება ესა თუ ის ტურნირი და ასე შემდეგ რაც გუშინვე გაიმართა ფიდეს არჩევნები კონკრეტულად აქცენტი კეთდებოდა კირსან ილუმჟინოვა ისაუბრა ფინანსებზე თუ რომ გითხრათ იქნება თუ არა უკეთესი მდგომარეობა ფინანსური კუთხით ევროპის საჭადრაკო კავშირში მე ვფიქრობ რომ ფინანსური კუთხე დღევანდელ სიტუაციაში არ არის მანდამაინც გადამწყვეტი რამე თუ ევროპის კავშირში არის საკმაოდ წარმატებული ჩვენი ტურნირები სერია ტურნირებისა უკვე ევროპის კავშირის ეგიდით ტარდება 11 ტურნირი წლის განმავლობაში რაც საკმაოდ დიდი დათვირთული გრაფიკია რაც შეეხება ფიდეს სხვა პრობლემები აქვს ევროპას სხვა პრობლემები აქვს უბრალოდ აქ არის კომუნიკაცია იყო დაკარგული ევროპასა და ფიდეს შორის ჩვენ აუცილებლად მე და ილუმჟინოვა უკვე ქონდა გარკვეული ის შეხვდა ერთმანეთში მანამდესაც დღესაც შევხვდით იმაზე და ვისაუბრეთ რომ ჩვენ შორის რა თქმა უნდა უნდა იყოს კამათიც უნდა იყოს ნორმალური კრიტიკაც მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ხდებოდეს ის რაც წინა 4 წელი ასე ვთქვათ რასაც წინა 4 წელი მიეწყდა ყოველდღიურ გაუთავებელ დავას მხოლოდ გარკვეული პიარისა და სტატუსის შექმნის გამო სილვიო დანაილოვი ჩვენი წესდების თანახმად და ასევე რა თქმა უნდა ჩემი წინადადებით იქნება საპატიო პრეზიდენტი რამე თუ ამას ითხოვს ჩვენი ევროპის კავშირის წესდება რაც შეეხება თვითონ ილუმჟინოვის თქვა ჩემი კითხვით ილუმჟინოვის შესახებ როგორ იქნება ჩვენ ვიქნებით ერთ სამუშაო ჯგუფში ეს კი ნა ფიდეს საპრეზიდენტო საბჭო მე მიმაჩნია რომ კონკურენტი რომელიც დამარცხდა ილუმჟინოვთან ეს არის გარი კასპაროვი გარი კასპაროვის ასე ვთქვათ ჭადრაკს ნამდვილად ვერ დააცილებ ის არის აუცილებლად ის ადამიანი რომელიც უნდა დარჩეს ჭადრაკში მე მიმაჩნია რომ ილუმჟინოვი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ გარი ჭადრაკის კონფიგურაციის ბიზნესი იყოს მის გვერდზე მეც ასევე ვთავაზობ უმოალში გარის იმისათვის რომ ის ზუსტად ჩვენი სახე იყოს სახე იყოს ევროპული და მსოფლიო ჭადრაკისა იმისათვის რომ გაცილებით მეტი სპონსორები მოვიზიდოთ ხვალ უნდა დასახელდეს 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადის მასპინძელი ქალაქი აქვს თუ არა რაიმე უპირატესობა ბათუმს მე ვფიქრობ რომ ბათუმს აქვს ყველანაირი უპირატესობა სამხრეთ აფრიკასთან შედარებით გარდა ერთისა რა თქმა უნდა დურბანში არის ერთ-ერთი საუკეთესო ეგრეთ წოდებული კონვენშენ ცენტრი რომელიც შედის მსოფლიო ოცეულში დანარჩენი ყველაფერი არის ჩვენი უკეთესი და ეხლა არ ამგონია რომ ერთი მარტო სათამაშო დარბაზის ხარჯზე რომელსაც ფათაშორის ბათუმში ექსპოს აღშენებას აპირებენ და ის უკვე გეგმაშია და 2015 წელს დამთავრდება და ჩვენ სათამაშო პრობლემებიც არ გვექნება ასე რომ მე მაქვს რაღაც საუბრები გარკვეული სხვადასხვა ფედერაციების დელეგატებთან და შინაგანად დარწმუნებული ვარ ამ გამარჯვებაში ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ საინტერესო საუბრისთვის დარწმუნებული ვარ